Trașe țoala gușindel ma moulenebma. Მოგესალმებით, გუშინაცაც ძალიან ცუდი მოვლენა მოხდა და შეცვალა ის, რომ ავღანეთის ავანსცენაზე, ავღანეთის პოლიტიკურ ავანსცენაზე კიდევ ერთი აქტორი გამოჩნდა ისლამური სახელმწიფოს სახით, რომელიც დეკლარირებულად წინააღმდეგი არის თალიბების მოძრაობისა. Da, ასე ვთქვათ, თალიბების წინააღმდეგ გაიხსნა, ასე ვთქვათ, არა მარტო თალიბების, არამედ დასავლეთის წინააღმდეგაც, ნამდვილი არის ეს ამ შემთხვევაში. ძალიან უცნაური სიტუაცია შეიქმნა იმ თვალსაზრისით, რომ დაახლოებით ასეთ სიტუაცია, რამდენად იქნება ჩემი მტრის მტერი, ჩემი მეგობარი. Ანუ რამდენად ისლამური სახელმწიფოს ლიდერი თალიბების მოძრაობა რამდენად იქნება ბჭყალებში ვამოქმედი ამ შემთხვევაში დასავლეთის მეგობარზე. Არის იმის შანსი, რომ თქვა შეიძლება ამ ფაქტორმა რაღაც კავშირები დაამყაროს და თანამშრომლობა დაამყაროს დასავლეთის ქვეყნებსა და თალიბანში. ისიც რა შესაძლოა საქმე ის არის თუ რას უწოდებთ ჩვენ თანამშრომლობა. Დასავლეთსა და თალიბებს შორის ეს არის დაფარული, რომ რამდენიმე წელიწადია უკვე მიმდინარეობს გარკვეული სახის მოლაპარაკებები. პრინციპში რამდენიმე წლის წინ უკვე გასაგები გახდა, რომ ის მიზანი, ერთ-ერთი მიზანი, რაც ავღანეთში ინტერვენციას ჰქონდა, კერძოდ დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო და საბუნი სახელმწიფოს შექმნა, ასე ვთქვათ, დემოკრატიული ხელისუფლებით და პროდასაბუნი ხელისუფლებით სათავეში არ აღმოჩნდა რეალური. Utopiuri იყო ეს იდეა თავიდანვე, მრავალ მიზეზთა გამო. Და გაცნობიერება მოხდა იმისა, რომ თალიბები საკმაოდ ძლიერი ძალა არის, უძლიერესი ძალა არის ქვეყანაში და მოსახლეობის მნიშვნელოვან სეგმენტებში, თქვათ ასე, პოპულარობითაც სარგებლობენ, რა თქმა უნდა, არამთელ მოსახლეობაში. ასევე, ბატონ გიორგი, საინტერესოა, რა ძალა აქვს დღეს ისლამურ სახელმწიფოს? დაახლოებით რამდენიმე წელია უკვე აღარ არის ან პირდაპირ თქვა ისეთი ძლიერი ისლამურ სახელმწიფოს ეს საკითხი. ისლამური სახელმწიფო, რაც სახელმწიფო სახით, ანუ ტერიტორიული წარმონაქმნი, თუნდაც ეს ყოფილიყო რაღაც ანკლავური ტერიტორიული წარმონაქმნი, რეალურად სირიასა და უძველეს მოვლენათა სირიაში და შემდგომ ერაყში აღარ არსებობს აი ის ფორმირება, რომელიც მნიშვნელოვან ტერიტორიებს აკონტროლებდა. მაგრამ დაჩა ცალკეული ადგილები, ცალკეული ჯგუფები მოსახლეობაში, ასე ვთქვათ, გაფანტული ამ მოძრაობის წევრები და ასე შემდგომ, რომლებიც საკმაოდ პრობლემებს ქმნიან დღეს ახლო აღმოსავლეთში და ჩრდილოეთ აფრიკაში. და სამწუხაროა ის, რომ ასე ვთქვათ, ეს პრობლემა არის მოხსნილი, არის შეიძლება რომ ტერიტორიული წარმონაქმნის პრობლემა მოხსნილია, მაგრამ თვითონ აი მოძრაობის განადგურების პრობლემა კვლავაც რჩება და სერიოზული პრობლემაა და ეს აჩვენა ავღანეთის მოვლენებმა. და გაუსვათ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს ხაზი, რომ ისლამური სახელმწიფო არის რეგიონული და შეიძლება გარკვეულად გლობალური მოვლენაც, გლობალური პრეტენზია. თალიბთა მოძრაობა არის, ასე ვთქვათ, ლოკალური მოვლენა. ავღანეთის იქით არ განსხვავდება და თვითონ იდეოლოგიაში თვითონ ორივე რადიკალური ისლამია საფუძველი, მაგრამ რადიკალურ ისლამშიც ძალიან ბევრი ნიუანსი არის, რაც მათ ერთმანეთს ისლამის ინტერპრეტირების თვალსაზრისით განასხვავებს. გუტიერეშის გაეროს გენერალური მდივნის რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადება, რომ გავიხსენოთ, მან განაცხადა, რომ ხელი უნდა შეუშალოს მთელმა მსოფლიო მიმას, რომ ავღანეთი არ გახდეს ტერორიზმის სავანე. თქვენი აზრით, არის ეს გუშინდელი ამბები დასაწყისი სწორედ ამ ტენდენციის? ისეთ არის, ტერაქტი მოხდა, საშინელი ტერაქტი მოხდა,
Da, tendenții de asta trebuie să le tuli aris, trebuie să apară, că e satul terorismului aris, trebuie să le tuli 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 aris, și era rebunizare, bistă, piuel, ci pețap sa fude, bic, sa ta rădușa oba scațe, veni, bistui strom, tuat, veracte, armohte, simagram, avis, este ce e dubit, sa ta rădușa, ce nu se ca o părere, de informația, scuepsa, ramdina, da se tuat, radzale, bitavis, armohte, islamul, sahar, pipo, să cutreva o hanet, ce e robite ca o prevelire, dacă privați de la Nicola Rața, informația robite, da, talibeptan, discosta tradiție, uața, copii, tuli, da, la situație. Ala, tuli, utie, tobebi, ho, am asta, usi, da, ma fi o bebe, ni factor, bebe, magan, informația e mișe sa hectu. Da, zala, este slabul sahamtipov, anumisim, nebzore, bise, ara, odeinova, adis, auhaneci, ara, zala, aptimat, zoga, da, da, auhaneci, concret, da, auhaneci, ce-mi spui, da, tu, slobie, da.